რადიო ჯორჯიან ტაიმსი წარმოგიდგენთ გადაცემას ჩარჩოს მიღმა. საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით. დღეს არის პარასკევი, გადაცემა ჩარჩოს მიღმა. მამა პეტრესთან ერთად ყოველთვის გამოირჩევა, რა თქმა უნდა, აქტუალური საკითხებით და იმ მნიშვნელოვანი მოვლენებით, რაც ხდება არა მხოლოდ ჩვენს ქვეყანაში, არამედ ქვეყნის გარეთაც. მაგრამ დღევანდელი დღე მინდოდა ერთ-ერთ ბლოგერთან, რომელიც ძალიან საინტერესოა და ძალიან ბევრი ადამიანი უსმენს მას, ბევრი გამომწერი ყავს მას და ამ ბოლო დროს ძალიან ტრენდული გახდა მისი გამოსვლები, ძალიან სკანდალური მიდგომებით შეიძლება ითქვას. მისი ვიზუალური მონაცემებიდან გამომდინარე, სწორედ მისი თქვათ ცხოვრების სტილიდან გამომდინარე, რომელსაც ბევრი გამოსტილება ალბათ უცხოეთში ცხოვრების და ასე შემდეგ, როცა ამ ტიპის ხმამაღალ და თამამ განცხადებებს აკეთებს, მართლაც გასაკვირია. და მე პირადად მინდოდა ეს გოგონა გამეცნო და მას ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო, რომ არის ჩემი ეთერის სტომარი. ეს არის ნათია ქოლუსი. ქოლუსი ალბათ თავად ისაუბრებს, თუმცა მანამდე მინდა შეგახსენოთ, რომ მის გვერდს უამრავი გამომწერი ყავს და მე მახსოვს, რომ ვირუსულად ვრცელდებოდა მისი ერთ-ერთი ვიდეო მიმართვა, რომელიც 5 ივლისთან იყო დაკავშირებული და იმ მოძრაობასთან, რასაც ჰქვია LGBT მოძრაობა, და მას აქვს თავისი არგუმენტები, მას აქვს თავისი ხედვები. ოღონდ რაზეა ეს არგუმენტები დაფუძნებული და რამდენად ობიექტურია, სწორედ ამის გარკვევას ვცდილობ მე თქვენთან ერთად. და დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი ეთერის მსმენელი და მაყურებელი, და მადლობა ნათიას იმისათვის, რომ გვესტუმრაქ. თუმცა მანამდე მე ძალიან გამჭვირვალე ვარ ნათია და ძალიან გულღია ვარ, და აქვე მინდა დავაფიქსირო, როდესაც მან დადო მის გვერდზე ანონსი, იქ არაერთგვაროვანი გამოხმაურებები მოყვა მას და პირადად ჩემი ლანძღვა გინება დაიწყეს სწორედ იმ ადამიანებმა, რომლებიც დღე და ღამე ქრისტიანობის სახელით გამოდიან და ქრისტიანობას იცავენ სამწუხაროდ ლანძღვა გინებით. და მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის ქრისტიანობა, თუ თქვენ მე ბევრ ამაში არ მეთანხმებით, მაპატიეთ, მაგრამ არც მე არ გეთანხმებით, ოღონდ თქვენგან განსხვავებით მე თქვენ არ გლანძღავთ. და ზოგადად ეს არის ადამიანის კულტურა, ან გაქვს, ან არ გაქვს. და თუ არ გაქვს, ეს მხოლოდ საკუთარ თავს დააბრალეთ, და თუ რამე არ მოგწონთ, ესე თქვენთვის შეინახეთ ან გამოხატეთ ოღონდ ძალიან კორექტულად. დღესაც ალბათ ჩვენ ამ თემებზე ღიად ვისაუბრებთ, საჯაროდ ვისაუბრებთ. დიდი მადლობა ნათიას მობრძანებისათვის, მართლაც ძალიან დიდი სურვილი მქონდა მასთან მესაუბრა და თან ასე გახსნილად და საჯაროდ. და როგორ ხარ? კარგად, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და დროის დათმობისთვის, და ძალიან მაინტერესებს, როგორ ჩაივლის ჩვენი ეთერი. კი, აი მე ახლა უკვე ჩავრთე თან აქ სოციალურ ქსელშიც. მე გავაზიარე. ხო, აუცილებლად. ნათია, შენ ძალიან ისე გამოიყურები ვიზუალურად, ძალიან კარგი გოგონა ხარ და ეს როგორც კომპლიმენტი ისე მიიღე. თან მახსოვს შენი ვიდეო მიმართვებიდან, რომ ცხოვრობდი უცხოეთში, ხო ასეა? კი, კანადაში ცხოვრობდი. რამდენი წელი? 6 წელი და ნახე ვარ თუ რაღაც ეგრე. ნუ 7 წელი ვთქვათ. და ნუ მოკლედ 3 თვეა თუ რაღაც. არ ხარ ფანატიკოსი, არ ხარ ბნელი, ასე ამის თქმა მინდა ამით. რატო არა ბნელების ბნელი ვარ, დამარკვეს. ხო, აი ეს მაგ ბნელი ვარ. ხო, აი ამის გაგება მინდოდა შენგან და მოსმენა, რატომ დაგარქვეს ბნელი იმ ადამიანებმა, რომლებიც თავის დროზე პირიქით მათვის ალბათ მისაღები იყავი, იმიტომ რომ შენთვისაც ალბათ მისაღები იყო ის რაღაცები, რაც მანამდე ასე სიღრმისეულად არიწოდი. მე როგორ მოხდა ამ ყველაფრის გარკვევა, როგორ გაერკვი ამ ყველაფერში და როგორ აღმოაჩინე, რომ ეს იმდენად ზედაპირზე არ ჩანს, როგორც ეს სიღრმეშია და იმაზე მეტად საშიშია, ვიდრე ჩვენ გონი ადამიანებს, და რა საშიშროებაზე საუბრობ შენ? და არ გეშინია ასეთი ხმამაღალი თამამი განცხადებების, რომ მოხდეს ვთქვათ ნათიას უბრალოდ არ გახდეს ნათი ასეთი საჯარო და მას აეკრძალოს საჯარო სივრცეში გამოსვლები და ესეთი ლაივ ჩართვები? შიშით ცოტა ნაშის ნაკლებად ცნობ, ღმერთს მეშინია მარტო დანიშნული ადამიანებს ნაკლებად. კანადაში რო ცხოვრობდი, როგორც აღნიშნე ჩემ ვიდეოში მრავალჯერ, დავდიოდი პრაიდებზე. ოღონდ მხარს უჭერდი ისე კი არა, რომ ანუ აქ აქტივისტი არასდროს არ ყოფილვარ, დავდიოდი უბრალოდ იმიტომ, რომ ფაქტიურად why not ვიყავი რა, აი რატომაც არა. რატო დადიოდი პრაიდებზე მაშინ? უფრო აი რა, კანადაში ცნობის მოყვარეობის გამო. ტორონტოში უფრო, იმიტომ რომ ტორონტოში ეს დიდი
ფესტივალი დიდი მოვლენა არის. ხო, ტორონტოს პრაიდი არის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი მსოფლიოში. და ყველაზე განვითარებული, იმიტომ რომ დიდი ხანია იქ მიდის. იმდენად ცნობილი ოღონდ, რომ პრეზიდენტი კი არა და იმის კანდიდატი, პრემიერობის კანდიდატი, თუ არ გავიდა პრაიდზე, არ არსებობს რომ აირჩიონ. ფაქტიურად მათი ღმერთი არა. ხო და ნუ მაგებს ხა არ ვაქცევდი ყურადღებას და ვერთობოდი უბრალოდ რა პრაიდზე გასულით, იმიტომ რომ ნუ ფერადია მეთქი და აქ ყველას უფლებებს იცავენ და ეს ვისაც უნდა გამოხატვის თავისუფლება და ასე შემდეგ. ნუ წლების მერე კანადაში ცხოვრობს, მე მივხვდი ნელ-ნელა რომ აი ეს რაღაცა სასწაული რა ქვია მაგას, არ ვიცი, აი უფლებების გადამეტება დავინახე პროფესორების გამოყრა. რატომ ხდებოდა ნათია, როგორ ფიქრობ, რატომ ყრიდნენ პროფესორებს სამსახურები და რატო თავისუფლებიდან? სამსახურები და მართლა იმიტომ ყრიან პროფესორებს, რომ შენი მოგონილი, შენ შეგიძლია მოიგონო, რაც გინდა, უთვალავ მილიონი რაღაცა, პრონაუნსი ასე, ნაცვალ სახელი, ამ პროფესორმა თუ არ დაიმახსოვრა ეს შენი პრონაუნსი და არ დაგიძახა ზუსტად ისე, ჰიდაში კი არა, ანუ ქალის და კაცის მარტო მათი ნაცოსახელები კი არა, მოგონილი თუ არ დაგიძახა, უფლება გაქვს რომ უჩილო და გააგდო სამსახური. ეს ძალადობა ხომ არის ნათია? რა მნიშვნელობა აქვს? რა ფორმი ძალადობენ ადამიანებს? ეს ფიზიკური იქნება თუ მორალური? რა მნიშვნელობა აქვს? ჩემზე იძალოთ ეს. არ მეკითხე, რომ წარმოიდგინე, რომ ძალიან წარმატებულ მეცნიერს და პროფესორს ცდილობ რო ის გააკენსელო და ჩამოიღო მისი კარიერა წინ წასვლისგან, ანუ გააჩერო ფაქტორი და ცხოვრება მოუსპო, იმიტომ რომ ну имито ეხა ბევრი მიზეზი ეხა გენი მაგას არ დააკეთებენ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაგის ძალაუფლება რო გაქვს და მე რო ყირი რო ის რა ქვია ვოდიში, ანუ მე წყდები რო არ დაზე ტელეფონში არა პირიქით კომენტარები ეს ის აბერ გადაცემა არა არ მართლა ძალიან იმას მავიწყდება რა ზალაპარაკო როგორ რო არ გიყურა კარგი ხო და სად ვიყავი? ხო, ანუ მათ იმ ხელა ძალაუფლების გადამეტება აქვთ. რომ ძალიან შორს არის ვინმეს უფლებების დაცვისგან და ეს ორგანიზაცია არის, როგორც ბერჯელ აღნიშნე, ადამიანების დამონებისთვის გაკეთებული და ნათია, მე არ შემიძლია ამ საკითხსაც არ შევეხო. აქ კომენტარები მოდის ძალიან არასინდისიერი, არაკეთილსინდისიერი, არამართმადიდებლური, აქ ძალიან ისეთ ცილის მწამებლურ განცხადებებს აქვს ადგილი მოკლედ და აი მაგალითად თუნდაც რომ სასულიერო პირისგან ტეხავს რომ არიცის რომ ლგბტ თემი არის დანაშაული და ცოდვა და ასე შემდეგ. ხო, ხო, აი რა თქმა უნდა. როდესაც ჩვენ საუბრობთ ცოდვაზე და საუბრობთ მართმადიდებლურად, ცხადია, ამის გამართლება არავითარ შემთხვევაში არ არის სწორი და მართებული. გინდა ეკლესიური არ იყოს საერთოდ. კანტი ამბობს, ორი რამ მაოცებს, ეს არის ვარსკვლავების მოჭედილი საჩემ ზემოდას ნეობრივი კანონი ჩემში. ნებისმიერ ადამიანს თუ ის არის ზნეობრივი და მორალური, ის რაც ღმერთისთვის მიუღებელია, ადამიანისთვისაც მიუღებელია. ამას არა აქვს დიდი მნიშვნელობა შენ ეკლესიური ხარ, არაეკლესიური ხარ. კანონის ნეობრივი ყველასთვის არის კანონის ნეობრივი და მორჩა ქვის წერტილი. მაგრამ როდესაც ადამიანებს არ ესმით, რომ ჩვენ უზნეობას არ უნდა ვებრძოლოთ ძალისმიერი მეთოდებით, ჩემთვის ესეც უზნეობაა. არავითარ შემთხვევაში, არასდროს, არავის წინაშე არც ერთი ცოდვა და არც ერთი დანაშაული არ გამიმართლებია. მითუმეტეს ცოდვა, რომელიც ღვთისთვის არის მიუღებელი. მაგრამ თუ მე იქ არ ვდგავარ და ქუჩაში ქვებს არ ვისვრი და ხელკეტებით არ ვებრძვი ადამიანებს, არ ნიშნავს იმას, რომ მე ცოდვას და დანაშაულს ვამართლებ. მაგრამ ახლა აქ რასაც წერენ და ლაპარაკობენ, ესეც უზნეობა და ამორალიზმია ჩემთვის, უკულტუროა, საკუთარ თავს პატივს არ სცემენ და ვიღაცა ქაჯი წერს, ქაჯო მომმართავს, კანტიო ათეისტი იყო და ისიც არის ისიც არის ის რომ კანტიც და ნებისმიერი ათეისტი ადამიანის ტერტულიანი ამბობს წარმართი ფილოსოფოსი, ნებისმიერი ადამიანის სული დასაბამიდან არის ქრისტიანული.
ამიტომ ჩვენ გვინდა არ გვინდა ვაღიარებთ თუ არ ვაღიარებთ, ყველა ადამიანის სული არის ქრისტიანული. მე ამას არ მინდა დიდი დრო დაუთმო, პირიქით შენ მინდა უფრო მეტი ისა, უფრო ამასთან დაკავშირებით. თორე ნუ ვერ არსებობს რომ სწორი შენიშნა. იმიტომ რომ ხა მე მაგალითად არ ვემხრობი არავის ლანძღვას, თუ არ ეთანხმები, არ ეთანხმები შეგიძლია კორექტულად გასწავლო. იქ ჩემი პირადი აზრი არის რომ ანუ თუ არ განიკითხავ ადამიანს, არ უნდა განიკითხვა რომ მათ შორის მამა პეტრე სიტყვაზე რა, არ განკითხარი შენ თუ მაგას აწვევი რომ შენ არ უნდა განიკითხო ვიღაცები, მაშინ მამა პეტრეც არ უნდა განიკითხო, ოღონდ ანუ არ უნდა გალანძღო მეთქი რა, თორე თუ არ ეთანხმები თქვი. მე მაგალითად არ გეთანხმებით იმაში რომ ხუთში იქ არი დაქით, იმიტომ რომ იძახით რომ ქვებს ესროდნენ თუ რაღაცა. იქ ვიყავი და 90% ადამიანებსა იდგა ძალიან წყნარად და თავის აზრს აფიქსირებდა. მე შემოკარგ მესმის, მე ტაძარში ვიყავი და წირვის ჩატარება მერჩივნა და მშვიდობისთვის მელოცა უფლის წინაშე, ვიდრე იქ მდგარიყავი. მე ჩემი ბრძოლის მეთოდები მაქვს. ეს ჩემი მიდგომაა ისეთი, ჩემი დამოკიდებულება არის ასეთი, რომ მე რა თქმა უნდა ვიდექი იქ სადაც ქრისტე მომიწოდებს და იქ მე მერჩივნა იმ დღეს მე მელოცა მშვიდობისთვის, სიყვარულისთვის და ერთსულოვნებისთვის, ვიდრე იქ გამოსულიყავი. იმიტომ რომ იმიტო კი არა რომ იქ ვინც გადიოდა ისინი სუც აკეთებდნენ, არა, ალბათ ყოველას თავისი მეთოდები აქვს და მიდგომები აქვს ბრძოლის. მე ყოველთვის ბრძოლის სულზე როდესაც მივდივარ, რა თქმა უნდა სულიერ ბრძოლის სულზე, ჩემთვის ამოსავალი წერტილი ქრისტეს მცნებებია და როდესაც ჩვენ მართლმადიდებლობისთვის ვიბრძვით, უნდა გვახსოვდეს რომ ჩვენ ადამიანები არც მორალურად, არც სულიერად, არც ფიზიკურად არ უნდა გავანადგუროთ, რაც არ უნდა მიუღებელი იყოს ჩვენთვის. და თუ ადამიანი მიუღებელია თავისი ცხოვრების წესით, ჩვენთვის ბუნებრივია ის არის მიუღებელი და გვაქვს კრიტიკის უფლება, მაგრამ შეურაცხყოფის და ცემატყების უფლება არ აქვს. ცემატყების რა თქმა უნდა არა, მაგრამ თქვენი აზრით ეხა იქ რო ამდენი ხალხი არ გასულიყო და აზრი არ დაეფიქსირებინა, მაშინ გავიდა და პრაიდი და თქვენი აზრით გამოხატვის თავისუფლება იმ ხრივ რო პრაიდმა გაიაროს, ეგ ნორმალურია? არავითარ შემთხვევაში. ცენტრალურ ქუჩაზე, სადაც მოსახლეობის უმრავლესობა რა თქმა უნდა თავისი უფლებების მიღმა დარჩებოდა და მათი ინტერესები გათვალისწინებული არ იქნებოდა, მაშინ ბუნებრივია მეორე მხარე იქნებოდა დაჩაგრული და აქედან გამომდინარე არ უნდა გასულიყო იქ პრაიდი და არ უნდა ჩატარებულიყო არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობა გვინდა არ გვინდა არის მართლმადიდებელი, აღმსარებელი, მაზიარებელი და მათი ინტერესები არ უნდა დაირღვეს. თუ ჩვენ ინტერესების და უფლებების დაცვაზე ვსაუბრობთ, მაშინ იმათი უფლებები სხვარ უნდა დაირღვეს, ვინც ვისაც არ მოსწონს ეს რო ქუჩაში ტარდებოდეს. მე მესმის იმ ადამიანების აგრესიის, ყოველას არ მოეთხოვება ზეკრისტიანი იყოს, როდესაც მე არ მომწონს ქუჩაში რო დავინახო უზნეობა და შენ მაძალებ გინდა თუ არე დაინახე ეს უზნეობა, ესე იგი შენ ჩემზე ძალადობ და რა მნიშვნელობა აქვს, რა ნიშნი და რა ფორმი ძალადობ? არ მეთანხმები? თბილისში ის ადამიანები რომელსაც არ ყავთ გეი მეგობრები, ლესბიენ მეგობრები და ასე შემდეგ, არ ყოფილან მათ კლუბებში, არ გართობილან მათთან ერთად, არ ყოფილან მათ რიგებში, რასაც ქვია, ანუ იმათ გონიათ მართლა ვიღაცებს რა, ისეთებს რო არც იქით რო არიან არც აქეთ რა, გონიათ რო მართლა ჩაგრავს ვინმე გეის. არავითარ შემთხვევაში არავინ მაგათ მე ვიცი ეგ რომ არავის არ ჩაგრავენ, არა მართლა ქართველებს არ უნდა ეს თვითონ პრაიდი ჩატარება, არც უნდა ჩატარებულიყო, ადრე ვერ ხვდებოდი რატო, ეხა ეხა ვიცი ოღონდ იმ პროსტა რო არ უნდათ იმაძე მეტი ვიცი ეს რასაშიში ორგანიზაცია და რატო არ უნდათ ჩატარდეს. შენ რომელიც იქ ესწრებოდი პრაიდს იქ აი ყველაზე დიდ ქალაქში ტორონტოში ხო და უცებ საპირისპირო სამტკიცებ და შენი ყველა მიმართვა და ჩართვა, ვიდეო ჩართვა მიმართულია იქითკენ რომ ეს ხალხო არის ძალიან საშიში, რის ნიადაგზე აღმოაჩინე რომ საშიშია და რა არგუმენტები აქვს? ცხადია ეს მიუღებელია, ცხადია ეს არასწორია, მაგრამ შენ რა არგუმენტები გაქვს? გინდა მეცნიერულად, გინდა რელიგიურად, გინდა მორალურად, რომ ეს კიდევ უფრო მეტად გამყარდეს ჩვენში ეს პოზიციები და კიდევ უფრო მეტად არ მივიღოთ და არ გავითვალისწინოთ თქვათ იმ ადამიანების მოთხოვნილებები, რომლებიც შეიძლება აბსოლუტურად თვითონაც ინფორმაციულად მომზადებლები არიან და ვიღაცის ხელში იმართებიან როგორც იარაღი. ძალიან ბევრი ვერ ანუ აიგივებს ამ ორგანიზაციასთან თავს და შეიძლება ვერ
ვერ ხვდებოდეს, რომ ამ ორგანიზაციას მართლა სულ ბოდიში და ცალფეხზე კიდია გეი და ლესბიან ადამიანები. მართლა სულ ცალფე, მაგათ უნდათ უბრალოდ რაღაცა კონკრეტული პოლიტიკების გატარება, ბოლო დონე მაგ იმის ორგანიზაციის არის ადამიანის განადგურება, ამას ახსნი რატოც. და ნუ აი so martless ise moishorebs nebismier geis da lesbians romel zustad ar daetanxmeb amats ert'i tsamitats ar dafikreben imito ro mozraoben kultis temebit da ra aris kulti kulti vitarian ra ra aris es kulti ai is magalitat ro ert'i kitkho maints ro dausva sheuliat ro gagritskhon tu wer mogdrikaven da anu tu are tanxmebian ragatsa an iset kitkhoso ro ar mozont da shen imaz ramde ar migiqvanes ras tviton undats მაშინ არ არსებობს რომ არ გააგდონეს ადამიანი თუნდაც იყოს გეი და ლესბიანი. მართლა არ აინტერესებს. და საით მიდის ეს ყველაფერი მიმართულება რა არის? რატო მიდის ადამიანის განადგურებისკენ? ეგ რატო დავინახე რა? ჯერ ანუ ის რო cancel culture და woke ნიშნავს გამოღვიძებულს ვითომ რა და ეძახიან საკუთარ თავს woke-ს. და ამ woke-ის სახელით აკენსელებენ ხალხს რა. ანუ ზოგს სამსახურიდან აგდებენ, ზოგს პლატფორმებს უხურავენ და ასე შემდეგ. ეს ხო ცალკე თემაა, ეს დიდი პრობლემაა ჩემი აზრით, არის რაღაცა მარწუხები მართვისთვის და მეორე არის ის, რომ სკოლებში შეაქვთ განათლების ის რა ქვია, სექსუალური განათლება, ოღონდ ინკლუზიური, რომელიც სხვადასხვა საქართველოში უნდა რომ შემოიტანონ. ამ ინკლუზიური განათლებიდან იწყება ის, რომ ჩაულებრებს ბავშვებს ანადგურებენ რა, ანუ მიზანი რა არის ნათი ამ ყველაფრის? გეტყვით. აი პატარა ბავშვებს. ხუთ ეხა, მაგალითად, კანადა ამერიკაში, რაღაც ამერიკის რაღაც ნაწილებში ყველგან არა და კანადის მთლიანად კანადაში ფაქტიურად. ბავშვებს ასწავლიან, რომ მათი გენდერი არის წარმოსახვითი რაღაც და რასაც უნდა იმას წარმოიდგენენ. და ბავშვობაში მაგას რო გასწავლიან, ამერიკის რომელიღაც შტატში იყო, ბაღის ასაკიდან ასწავლიან, რომ როგორ უნდა შე პატივის ხვის გენდერს. გენდერს, რომელიც ვიმეორებ, რომ არის წარმოსახვითი თემა. იმ ხრივ რო ანუ წარმოსახვითი იმ ხრივ რო ეს არ მიეკუთვნება შენ სქეს გენდერს სხვა რამე ანუ შენ ხა თუ დაბადებული ხარ ქალად ხო სხვა რამე თქვენ კი გეშენ ხარ იმას მაინც ვისაც არის მის იმისთვის ხნი რო ანუ სხვა გენდერი შეგიძლია ამოირჩიო რა ოღონდ აი უკვე ადრე ვიძახდი რომ 60 რაღაცა მეთქი 60 რაღაცა კი არა მართლა უთვალავი აქვთ უკვე რა რაც კი ნაი სამოირჩია. ამის პროცესის შეჩერება რამდენად შესაძლებელია? არ ვიცი, მაგრამ მე ვცდილობ ყოველ შემთხვევაში და ხალხი ცდილობს აგერა. შენ ამ ჩვენს ქვეყანაში და ბუნებრივია ამ ჩვენი ქვეყანა და მოსახლეობა არ დაუშვებს. მაგრამ სოფლიოს მასშტაბით რა არ დაუშვებს, რა არ დაუშვებს. ეხა უკვე ისეთი, ანუ ამ იმას შეატანინებენ. თუ იმ ძალიან მაგრად არ დავდექით. სასკოლო პროგრამაში? ეგ გამორიცხულია, ეგ არ მოხდება. წარმოიდგინე 9 წლის ბავშვს აჩივლინა LGBT თემის იმან, რა ქვია, ერთ-ერთმა წარმომადგენელმა, რომელიც ვითომ ასევე ბავშვების უფლებებისთვის იბრძვის. აიყვანა ვიღაცა 9 წლის ბავშვი, არც თავის შვილია თუ ვისია, არ ვიცი, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს? 9 წლის ბავშვო იყენებ იმისთვის, რომ სამართლოში აჩივლინო, რომ მე სექსუალურ განათლება მჭირდებაო? დიახ. რასა ან ხო ხდები რაც უნდა დაგარიშო მის მაგრამ ქვეყანა ამას არ დაუშვა ძალიან დიდი იმედი მაქვს მაგრამ ესე ლაითადაც ვერ უყურებ ანუ აი ძალიან ბევრი რამ არის მათ ხელში ყველა NGO წარმოიდგინე და რამდენი არიან მაგის მხარდამჭერია თითქოს გავიგე მაგრამ ჩვენს ქვეყანაში ხომ ეკლესია ოპერატესია მრევლი ამხსარებლობა მაზიარებლობა და როდესაც პროცენტულად ეს ჭარბობს ქვეყანაში შეუძლებელია დაუშვას ის უზნეობა ჩვენს თავობაში მით უმეტეს მოზარდთაობაში ძალიან დიდი იმედი მაქვს მაგის მაგრამ სამწუხაროდ მთელი სასამართლოები და განათლების სისტემაში ძალიან შესულები არიან უკვე არიან სკოლები სადაც უკვე ეგრესდიან ბავშვებს მითხრეს ქართული კერძო სკოლები რამდენიმე არის უკვე ეგეთი რომ ინკლუზიურად ასწავლიან ბავშვებს და ასე რომ ძალიან ისე არ შევხედავდი რა რავი რო აი უეჭველი კარგად არის საქმე არა კარგად არც ერთ შემთხვევაში არ არის არამხოლოდ მაგხრივ ბევრი გადასახედი და ნაფსკერზე ვარ საერთოდ იმიტომ რომ ყველაზე მეტი პრობლემა არის მე გეტყვი გულწრფელად ყველაზე დიდი პრობლემა იქ არის სადაც პრობლემა საერთოდ არ უნდა იყოს როდესაც აღმსარებელი და მაზიარებელი ილანძღება იფურთხება და შეურაცხყოფას გაყენებს ეს არის პრობლემა ის ლოცვას მარხვას გულით რო აკეთებდეს მართლა გულით ქრისტეს მცნებების დაცვით და სიყვარულით მაშინ ეს ნაკლები პრობლემები იქნებოდა. ასე ყველა რო იდეალური ის იყოს მორწმუნე ჰოკაი და მაგრამ ეს იდეალიზმი არ არის. ეს ძალიან მინიმალისტურია არითმეტიკა. ანუ იმაში რა ქვია ეგეთ განკითხვაში რომ აი ის
როგორ არ იცი ბევრი რომ ანუ აი ეს შეიძლება რომ განვიკითხოთ, მაგრამ ეს არ განვიკითხოთ. ყველა მხარეს არის ოღონდ ეგ. რა თქმა უნდა, მე აქ ხარ. ხაი, ყველა მხარეს არის და მაგას არანაირად არ ვეთანხმები. ჩვენ რეკლამაზე გავდივართ, რეკლამის შემდეგ ბრუნდებით პირდაპირ ეთერში ისევ ნათიასთან ერთად ძალიან საინტერესო მწვავე საუბრები დაგველოდეთ და ბრუნდებით. Radio Georgian Times-ი წარმოგიდგენთ გადაცემას ჩარჩოს მიღმა. საღამოშიდობისა ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში დააბრუნდით ძალიან საინტერესო სტუმარ ნათიასთან ერთად. ნათია, ძალიან საინტერესო საუბრობდით, უბრალოდ წრაში იმიტომ გავედით რომ რეკლამას გვერდს ვერ ავვლით, თუმცა შეგიძლია ისევ განაგრძოთ ხრობა და გისმენ გულისყურით. ჩვენ საუბრობდით იმაზე რომ ძალიან მალე შემოგვეპარებენ დაწყებით სკოლებში ეგრეთ წოდებულ სექსუალურ განათლებას, ინკლუზიურ სექსუალურ განათლებას. და მე მაინც ვიტოვებ იმეც რომ ეკლესიას ძალიან დიდი ავტორიტეტი აქვს ჩვენს ქვეყანაში და ეკლესიის გათვალისწინებით ეს არ მოხდება, თუმცა შენ მიმტკიცებ რომ შეიძლება ის ძალიან მალე შემოგვაპარონ და რის საფუძველზე მიმტკიცებ ამას და რატო გონია რომ შემოგვაპარებენ? ანუ შემოპარება, იმიტომ რომ ისედაც ანუ მე რო ვიდეო არ გამეკეთებინა, ჩაულობრივად ჩუმად იზავდნენ იმის სახელით, რომ ინკლუზიურს არ ქმევენ ვითომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების გამო. და ეს არის უბრალოდ რეპროდუქციული განათლებაო და ეს არის უბრალოდ ანტი რაღაცა, რავი, აი ძალადობის წინააღმდეგი და რაღაცა რა და ვითომ ეს ყველაფერი ხდება აი ამ რაღაცა ნათელი ძალიან ჩაულებრივი რამე და ისე შეფუთეს, რომ ეს ინკლუზიური არის შეზღუდული შესაძლებლობა ბავშვებისთვის, არსად ეგეთი რამე არ წერია. ინკლუზიური ყველა ქვეყანაში აბსოლუტურად სექსუალური განათლება ნიშნავს ზუსტად იმ თემაზე დაფუძნებულს, რასაც მე ვიძახი LGBT თემაზე, თემაზე რა, რომ აი სქესი და გენდერი განსხვავდება და შენ წარმოსახვითი ის გაქვს, რაც ხინა აირჩიე, რაც იწვევს ნუ მომავალში ბავშვების ტვინის არევას იმდენად, რომ 5 წლისები, 8 წლისები იწყებენ იმის თქმას, ეხა მულტფილმებში უკვე ეგ არის, რომ აი გენდერი არ არსებობს, ბიჭი კაბას იცმევს, ისა ესა. და სხვა შორის ჰოლივუდის ვარსკვლავებიც ასე იქცევენ, საკუთარ შვილებს რომ პირიქით ეხო დავდე ეგ ის. კი, მაგალითად ჩარლის და როსტერონი ვნახე, საკუთარ ბიჭს გოგოსამოსით დაატარებს. ოღონდ ნამეტანი ბევრი არიან ეგეთი რა, თითქმის ყველა ჰოლივუდის ვარსკვლავებში. და რატო ხდება ასე? რატო ხდება? აი დაბადებიდან რატომ ამახინჯებენ ბავშვის სულიერ მდგომარეობას? იმიტომ რომ ეს რაღაცა ორგანიზაცია, როგორც თქვი, არანაირი კავშირი არ აქვს მას ვინმეს უფლებების დაცვასთან, ეს არის ადამიანის განადგურებისთვის. მართლა რატომ რისთვის? რატომ ანად გურებენ რადგან სამის უკან? რა უნდა იდგეს, რა ვიცი მე, ვის უნდა ადამიანის განადგურება? აბა, სულიერად თუ ვისაუბრებ? ხო, ხო, სულიერად მაინტერესებს. ხო, ბნელ რაღაცა, ბნელ ძალებს. დიახ, შენ ამასთან დაკავშირებით ზუსტად რა ვიცი ხა, ანუ რა როგორ არის და რაღაცა არ ვიცი, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში რა ძალას შეიძლება აწყობდეს ადამიანის განადგურება, იმიტომ რომ სხვანაირად ლოგიკას ამას ვერ უძებნი. ამ დასკვნამდე როდის მიხვედი შენ და როდის ჩაუღრმავდი ამ ყველაფერს იქ ჯერ კიდევ კანადაში თუ საქართველოში რო დაბრუნდი? აი, კიდე კანადაში. ჯერ კიდევ კანადაში. რა ფაქტის წინაშე დადექი? ნუ თავიდან ვხედავდი, რომ ეს მსოფლიო ჩაულებრივად მიდიოდა რაღაცა კატასტროფისკენ, ოღონდ რატო ვერ ხვდებოდი? მაშინ მორწმუნე არ ვიყავი. და მეთქი რა ხდება? ანუ რა უნდა? მეთქი ვერანაირად ვერ მივხვდი, როგორც ჩემი მეგობრები ეხაც ვერ ხვდებიან. ვინც უყურებს ამ იმას და არიან ათეისტები სიტყვაზე ან აგნოსტიკები, უყურებენ და აი რატომ იდის მსოფლიო ესეთი რაღაცა საშინელებისგან ვერ იაზრებენ და მას მე რაც თვალი ამეხილა. მადლობა ღმერთს იმაზე, რომ სინამდვილე ჩვენი რეალობა არის ბიბლიაზე დაფუძნებული და არანაირად ის რა ქვია შენ რაც გინდა რაღაცა წარმოსახვითი სხვა რაღაცნაირი მერტი და ასე შემდეგ. ანუ მაგასთან რომ მივედი, მაგ რეალობასთან რომ მივედი, მეთქი ვაი მე რა თქმა უნდა, ანუ ხო, აბარა სიზავდა. ანუ ის რო სიტყვაზე იმაზე რო ვილაპარაკოთ, რა ქვია, ბნელი ძალების მაფიის ბოსი ვინც არის, მაგაზე რო ვილაპარაკოთ, ყველანაირი pure rats არის, ან სუფთა და ადამიანური რაც არის, მაგის განადგურებას ცდილობენ. ოღონდ ყველა მხრიდან რაც შეუძლიათ რა.
და რა ბერკეტები გააჩნია სოფლიოს დედამიწას. ყველა ქვეყანა არ არის თქვათ მართლმადიდებლური და არ აქვს სულიერი ბრძოლის უნარი, რომ თქვათ ეკლესიის სახელით წინ აღუდგეს ამ ხელაბოროტებას. როგორ ფიქრობ, მარტო ჩვენს ქვეყანაში არ ხდება ეს? სხვაგან კიდევ უარესი მდგომარეობა, ალბათ დამეთანხმები. და რა ბერკეტებს უნდა მიმართოს მოსახლეობამ, საზოგადოებამ, ხალხმა, რომ ამ ყველაფრის თანამონაწილე მათ დაუნებურად არ აღმოჩნდეს? ხო, ეხა არის ორი განშტოება ამ ყველაფრისა. არის ამერიკაში რაღაცა ნაწილები ამერიკის, რომელიც ებრძვის ამას, დაიწყეს ბრძოლა, იმიტომ რომ მიხვდნენ, რომ ძალიან შორს წავიდა და ეს არანაირ უფლებებთან აღარ არის, იმიტომ რომ უკვე იმდენად შორს რო წავა, მე უკვე დაინახავ რა. თუმცა მე მინდა აქვე კითხვის დასმის უფლებით მოგმართო და შენი აზრი მაინტერესებს, როდესაც ამერიკის ახალი პრეზიდენტი აირჩიეს და ჰიმნი ლედი გაგა მიმღერა, ეს ერთგვარი მესეჯი ხომ არის? ხო, აი მე ბაიდენს ის ქონდა გაკრული, კაცო, რა ქვია, LGBT დროშა ქონდა გაკრული თავის ტვიტერზე, არა, ეგ მაგის გარეშე ხა პრეზიდენტები ვერ არიან პოპულარული იმ კონკრეტულ ხაზში რა, აი რასაც ქვია. თუმცა წინამორბედი პრეზიდენტი ამის წინაამდე დაასხრებდა საჯაროდ ამბობდა კიდეს, რომ ეს არის, ანუ რა შევდი, იცი რომ ამერიკის რაღაცა ნაწილი ხო არიან უფრო კონსერვატორები და ის უფრო კონსერვატორები არიან, მაინც ბიბლიის საფუძველზე არიან, მაინც და მაინც ღმერთით მიდიან. ასევე ევროპიდან რო ავიღოთ ხა პოლონეთი და ის რა ქვია უნგრეთი, ხო, ორივე ხო ქრისტიანული ქვეყანაა. ხოდია. არა, პოლონეთი უნგრეთი არა. ხო, უნგრეთი არ ვიცი რატო. კათოლიკეა, კათოლიკეა. ნუ მაინც ხო ის არის, კაცო, ქრისტიანად ხო ის? არა, ქრისტიანად ითვლება, მაგრამ ხო არის სხვაობა მართმადიდებელსა და კათოლიკეს? ხო, ხო, ანუ მაგას ანუ რელიგიური ქვეყანა შეიძლება ასე ვთქვა. კი, კი, მაგას ვიძახი ხო, ხო, ანუ ამერიკაც ხო არის მართმადიდებლობასა და კათოლიციზმ შორის დიდი სხვაობა არის. რა თქმა უნდა, მაგრამ მე ვიძახი ამერიკაც ხო კათოლიკე, ანუ ის ხო არის? კი, ანუ მორწმუნე ქვეყანა, მოდი ასე ვთქვა. მე ვიძახი, ვისაც მორწმუნე ეკლესიური რელიგიური, ვისაც ქრისტესი წამს სხვადასხვანაირად თუნდაც. მათთვის ეს მიუღებელია. ამ ისინი არიან, ვინც ამის წინ იბრძვი, ამის წინაშე იბრძვიან კანონებით და ცოტა ისე წესიერად და არის მერე მეორე მხარე, რუსეთი, რომელიც იმ კლავს ჩვეულებრივად ანციხეში სვავს ხალხს და მეორე არის კიდე მაჰმადიანური ქვეყნები, ასევე ზოგს თავს აჭრიან და ზოგს რას უკეთებენ და ზოგს. ახლა ჩვენ საით უნდა წავიდეთ იმედია? არა, ბუნებრივია, ჩვენი ეკლესია არასდროს არავის არ მოუწოდებს ძალადობისკენ. ვიცი, ანუ мама, ანუ мамаებს უმრავლესობა არ მოუწოდებს, ვიღაცები თუ მოუწოდებენ ძალადობისკენ. ვიღაცები თუ მოუწოდებენ ათია, ეს ამიტომაც რო ეკლესია უწოდებს. ხო, არა, არა. უწმინდესია ამის კლასიკური ნიმუში, როცა ის ამბობს ყოველთვის, რომ ძალადობა დავგმოთ, ძალადობაზე ვთქვათ უარი და ქრისტეს ეკლესიის დაცვით, სიწმინდეების დაცვით დავიცვათ ზნეობაც და მორალიც. ხო. და ჩვენს უწმინდესზე უფრო დიდი ქრისტიანი და მართლმადიდებელი მე არ შემხვედრია ჩემი ცხოვრების მანძილზე, იმიტომ რომ აზროვნებაც, რწმენას ბიბლიაზე უნდა იყოს დაფუძნებული და ჩვენი დანამატები არ ჭირდება ბიბლიას, ნეტა ვის შევასრულოთ, რაც იქ წერია. ამდენი პრობლემების წინაშე არ აღმოჩნდებოდით. და შენ არ შეგექმნა საფრთხეები, როდესაც ასეთ მკვეთრ თამამ განაცხადს აკეთებ უკვე თვეების მანძილზე, ხომ ასეა? რა საფრთხის წინაშე შეიძლება შენ აღმოჩნდე და დაგიკავშირდა თუ არა ვინმე მუხარით, ნათია? ну რაღაცა მუხარები იყო ხო, რა თქმა უნდა, და უძირითადად უფრო მაგინებენ. ხო, ну ეს არ მეკოს. ხო, ის ადამიანები, რომლებიც love is love-ს გაყვირიან და ადრე ყველგან თქვი, რომ სექსზე ვლაპარაკობდი, სექსუალურ ურთიერთობებზე და წყვილებს ვეხმარებოდი ასე და ასე შემდეგ რა. მესმის. ეს ხო აღნიშნე რა ჩემ ვიდეოში. ოღონდ ყველამ ხო არიცის. და ამ იმაზე აქვს თითზე აქვს დახვეული გეგონება, მე მამას მალავ და მაგაზე მლანძღავენ რა და თან ისეთი ადამიანები, რომლებიც თან რომლებიც ილანძღებიან, რომ საქართველო რა იმაში ჯურღმულშია და როგორ ცუდად გვაქვს საქმე სექსუალური განათლების მხრივ და მე ვიღაცა ვლაპარაკობდი მაგაზე, ზუსტად განათლებაზე ვლაპარაკობდი ძირითადად რა და მაგაზე ვაპარაკობ და მე მლანძღავენ. ეხა, ეხა გახდა უცებ ეგ თემა ცუდი იმ წინწასული ადამიანებისთვის? არა, იმ წინწასული ადამიანებს, რომლებიც ილანძღებიან, რომ საქართველო არ არის მაგ მხრივ წინწასული, თვითონ არიან, რომლებიც მე მაგინებენ, იმიტომ რომ მე ადრე ვლაპარაკობდი სექსზე. ისე ვლაპარაკობდი სხვათა შორის, რომ ძალიან ბევრს ეხმარებოდა ისეთ რაღაცებში, რომ ანუ სუდ რაღაცებს არ ვლაპარაკობ, აი ტიპი რო ვიყავ, იმიტომ რომ ვლაპარაკობ სხვა რაღაცას ვაკეთებდი რა.
ჩამოვიღე ჩემი ვიდეოები ჩემივე TikTok-იდან, იმიტომ რომ ვინმე შეცდომაში არ შემიყვანა. ცოტა ისე casual-ად უყურებდი და აღარ უყურებ, ეგრე ხდები რაღაცებს. შეიცვალე, მიდგომები შეცვალაში და ანუ აღარ მინდა და ეხა ვიღაცამ YouTube-ზე, სადღაცა YouTube-ზე ვიღაცას უდევს ჩემი ვიდეოები და ის ჩემი არ არის, ასე რომ ვერ ჩამოვიღებ და ეხა ვიღაცები. ხო, ანუ ამით შენ აღიარე, რომ შენში შინაგანი ფერისვალება მოხდა. 180 გრადუსით. და შეიძლება რა რაღაცებში არ შეცვლა, მაგალითად სიმართლე მაინტერესებდა, სუ არ შეცვლოვარ, ჩემ აზრს ვაფიქსირებდი, არ შეცვლოვარ მაგაზე, მიუხვენცა რომ ის არაპოპულარული შეიძლება იყოს. ეგ ფერს არნიშნავს, თავარია სიმართლე ვილაპარაკოთ. ხო. გქონია თუ არა მიწვევები ვთქვათ ტელევიზიებიდან, უთქვამთ თუ არა რომ გადაცემაში გიწვევთ და იქ ისაუბრე ასე საჯაროდ უფრო მეტ ადამიანმა გაგიგოს და მოგისმინოს, ყოფილა ამ ტიპის შემოთავაზებები? ტელევიზიებში კი, როგორ არა? მისულ ხარ? ყველგან მივდივარ, ვინც მეძახის, ყველგან მივდივარ. მე როგორც ადრეც თქვი, ყველგან მივალ, იმიტომ რომ სურო არ ვეთანხმებოდა ვიღაცას, მგონია რომ კამაჩი მოდის სიმართლე, ზდილობიან არ დათანხმებაში მოდის სიმართლე და ასე შემდეგ რა. მე ძალიან მომხრევარ რეალურ სამომავლო სამოქმედო გეგმები, როგორ ფიქრობ, რა უნდა გააკეთო იმისათვის, რომ უფრო მეტ ადამიანს გააგებინო სიმართლე, უფრო მეტად შემოკრა განგაში ზარები, რაშიც შენ შენი გადასახედიდან გამომდინარე 100% დარწმუნებული ხარ? დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ბევრი მაგალითი არის მსოფლიოში, ბევრ ქვეყანაზე. და ის ვიცი, რომ ეს ორგანიზაცია არის ჩვეულებრივად ისე მოქმედებს, რომ თუ ძირშივე არა ამოჭერი, რასაც ქვია, კიბოსავით არის რა მართლა. აუ მეტასტაზებად გავრცელდა. ანუ შეიძლება რომ ძალიან დრამატულად ჟღერდეს, მაგრამ ნუ მართლა ეგრეა რა. მე მაგალითები გვაქვს ძალიან ბევრი, ეს ყველა ქვეყნისა. რომელშიც მას ძალიან ისე დახვდა. აპირებ თუ არა რაღაც მსგავსი ტიპის ან მოძრაობის ან ორგანიზაციის ჩამოყალიბებას? ესეთი ერთი, სადაც მოხდება გაწევრიანება ადამიანების. ესეთი ერთი ის არის, რა ქვია, გამოთქმა არის, რომ არ არსებობს მოძრაობა, ძალიან შორს რო არ წავიდესო რა და ძალიან მეშინია მოძრაობები, ზოგადად მაგის გამო. იმიტომ რომ ყველას აქვს საფრთხე იმისა, რომ სადღაც ფანატიზმში წავას რაღაც. და ამის ძალიან დიდი საფრთხეა თუნდაც ამ კომენტარებიდან გამომდინარე ნაცია. ხო და ანუ იმიტომ მე ზოგადად ხო, მოძრაობების მეშინია. ვინმეს თუ დავინახავ რომ აქ მოძრაობა, იმიტომ რომ წერენ, ხალხი წერს რომ რამე მოძრაობა გავაკეთოთ, რამე მეთქი თქვენ თუ გააკეთებთ, აი ვინმე თუ გააკეთებს, დავინახავ რომ ეს მოძრაობა სწორად მიდის, სანამდე სწორად მიდის, იქამდე გვერდში დაუდგები. ჩემი მოსახლეობის მე სხვა რამეს ვაპირებ. გამოვაცხა, აუ ვერ გამოვაცხადებ ეხა რა, იმიტომ რომ შენინება როგორც გიდა. ვიდეო უნდა ჩავწერო ეხა ამ დღეებში, გამოვაცხადებ რას ვაპირებ რა, უფრო პატარა ჯგუფს ვაპირებ და არ იქნება ის, რა ქვია, მოძრაობა არ იქნება, სამწუხაროდ ვერ გაწევრიანდება ესე ყველა. მაგრამ გეგმა არის და კონკრეტული ადამიანები ვიღაცებს შეიძლება ჩემი დახმარება და ამ იმაში ბრძოლაში ჩართვა მაგ მხრივ რა, მაგრამ და რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდნენ და ეს ადამიანები მაგას დავასახელებ მე. უნდა დაასახელებ. არა, ეხა არა. მე ვიტყვი. ხო. და ალბათ ისინი არ უნდა იყვნენ აგრესორები და ისინი არ უნდა იყვნენ. არა, რა თქმა უნდა, მე აგრესიის მომხრე არანაირ და არ ვარ. მაგითი ამაზე ხშირად საუბრობ, რომ ჩვენ არ მოგწონს თქვათ ქუჩაში გამოსვლა და უზნეობის ტირაჟირება, მაგრამ ამასთანავე არ მოგწონს ადამიანები, რომლებიც აგრესიით გამოიხატება. მე ვცდილობ, რომ ყველგან დავაფიქსირო ეგ, რომ მეთქი პირადად კი არა, არც ერთ და ჟენ პრაიდის შუა ძირში ვინც არიან, აი ვინც იმენა ფული აიღეს, ისიც არ მინდა რომ დაიჩაკ, ის თვითონ ის ადამიანი არაფერს არ ვერჩი იმას. ისიც შემცდარი არის და შემთხვევებით აქვს ფულზე გაყიდული რაღაცა ისინი, ან კიდე მართლა ვერ ხვდება ეს ორგანიზაცია რა არის და იმასაც არ ვერჩი კაცო. პროსტა ორგანიზაცია, ვიცი რომ რას უზავს ქვეყანას და ადამიანს რას უშვება, აი ეგეთ რამეს რომ გაიგებ, ოღონდ ისე ახლოს რომ გეყოლება, მე რომ მყავდა ეხა და მე რომ დავინახე, რო არაფერი არ გააკეთო. ნუ მე არ ვარ ეგეთი ტიპი, რო არაფერი არ გავაკეთო რა, არ შემილია და სხვა გზა არ მაქვს. ადრეც ანუ როდეს მე რამეს თუ მილაპარაკი, აი იმიტომ მილაპარაკი, რომ რაღაცები მანაღლებს და როცა ხო არ აპირებ ქვეყნიდან წასვლას, თუ აქ აპირებ მოქმედებას, მოძრაობას, ამ ყველაფრის წინაამდე გალაშქრებას, ბრძოლას. ნუ გეგმებს ესე ზოგადად არ გეგმო ხოლმე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის რო სადმე წასვლას ვაპირებდი, ჯერჯერ ეგეთი გეგმა არ არსებობს. ანუ კანადა ნამდვილად არა და ღმერთს რაც უნდა ის რა, ცოტა უფრო ისე ვარ. დიახ.
გამოჩნდება რა ღმერთს მართლა ან მეტი არაფრის იმედი არ მაქვს ისეთი სასტიკი ძალა არის ჩვენ წინააღმდეგ მეტი ღმერთი თუ გუშველის მართლა რა თქმა უნდა და სწორი რწმენა სწორი ხედვა და ჯანსაღი აზროვნება და სწორი სტრატეგია და ბრძოლის სწორი კურსი ფორმა რომ ამ ბრძოლაში ისევ მართალი ადამიანები არ დამარცხდნენ და ამ შემთხვევაში მომავალი თაობა ყველაზე სუფთა და ყველაზე დაცული იყოს ალბათ შენი ინტერესიც ეს არის მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ანუ თინეიჯერებიც პატარებიც უფრო დაინახავენ ანუ რამენაირად უნდა დავანახოთ რომ ეს რაღაცა არ არის კაი ტიპობა რა რა თქმა უნდა და შენ ამისთვის ყველაფერს გააკეთებ მე მართლა ყველაფერს გავაკეთებ რაც შემიძლია მე მომეცი პირობა რომ ჩვენ ყველა შენ სიახლეს გარდა იმისა რომ სოციალურ ქსელში მოედება ეს მეტასტაზებივით და ვირუსივით როცა ჩვენთვის საინტერესო საკითხებს გააჟღერებ როცა დაგირეკავან მოგწერ მოხვალ და ისაუბრებ ასე საჭირო სიამოვნებით ბატონო ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ მეც ძალიან მტკივნეულად აღვიქვამ განსაკუთრებით მოზარდ თაობას ეს არის ყველაზე მტკივნეული აქილევსის ქუსლია ჩემთვის ეს საკითხი. ყველაზე სუსტი წერტილია და აქედან გამომდინარე მოზარდი თაობა მინდა ჩვენს ქვეყანაში ყველაზე ჯანსაღი იყოს. მოზარდი თაობა ყველაზე ქრისტიანულად, ყველაზე სუფთად, ყველაზე წრფელად იზრდებოდეს და ამისთვის ამ ტიპის განცხადებები და სწორი აქცენტები და საუბრები არის ძალიან მნიშვნელოვანი. ყოლგვარი აგრესიის გარეშე, ყოლგვარი გადამეტებული, გადამლაშებული ფანატიზმის გარეშე, იმიტომ რომ შენიცი მოზარდ თაობაში ყველაზე მეტად არის სუფთა დაფა და ის სუფთა დაფა ითხოვს ორივე მხრიდან სისუფთავეს და ორივე მხრიდან სამართლიანობას. იცი რა არის, ანუ იმიდან იმ LGBTQ მხრიდან რა ესე რომ ზდიან იმ ბავშვებს რო ისა ჩაულებრივად სუიციდის იმას ძალიან ზრის მართლა რა ბავშვებს ანუ ცუდათ არიან შეუძლებელია კარგად იყვნენ ცუდა ძალიან შეუძლებელია კარგად იყვნენ როდესაც ოჯახში ორი мама ყავთან ორი დედა ეს არის პირდაპირ მათი უფლებების დარღვა. აი მაგას მაგალითად ვერ ხვდებოდი, ვერანაირად ვერ ხვდებოდი რა და ეხა მაგ ის ადამიანები შეიძლება ძალიან კაი ადამიანები იყვნენ ის ორივე мама სიტყვაზე რა. ხო მაგრამ შეიძლება ძალიან კაი ადამიანები იყვნენ. მაგრამ სამწუხაროდ ჩვენი რეალობა როცა მივხვდი რომ არის ბიბლიაზე დამყარებული ჩვენ გვინდა ეს არა რას ამბობ? პირიქით. და ის ძალიან კარგი იყო. ძალიან კარგი რა მე ვამბობდი რომ მეთქი რას ერთშით შენ თუ გაკუფლება იმას რატო არა გაკუფლება. ეხა როცა ნუ მივხვდი რომ ჩვენი რეალობა ეს მე მინდა თუ არა. ღმერთი ეგეთია, მე მინდა თუ არა ჩვენ ეგრე ვარ ჩექმნილები და თუ იმას პატივი არ ეცი, სული გეტკინება და ცუდად იგრძნობ თავს შენ თვითონ და ეს ბავშვი ცუდად იგრძნობს თავს და ასე შემდეგ, ნუ машин უკვე შენში ამხელა გარდატეხა ნათი აი გისმენ ახლა და მართლა ძალიან ბედნიერი ვარ შენ თვითონ აღიარებ მე მომწონს ესეთი გამჭვირვალე ადამიანები შენ თვითონ აღიარებ რომ მე ამის მომხრე ვიყავიო და პირიქითო ვიცადი კიდეც მათ უფლებებს და ბოლოს მოხდა ისე რომ შევიცვალეო გარდატეხა აი საეტაპო გარდატეხა აი რა მოიტანა გარდა ბიბლიისა აი მაგან რა რომ დავინახე რა დღეში იყო ხალხი იმ ზუსტად იმ იმაზე იდეოლოგიაზე გაზრდილი ხალხი რა დღეში იყო რომ დავინახე რა და ვიგრძენი და მიწვის წინ მოხდა ეს ყველაფერი ეხა ანუ 2020-ში დეკემბრიდან დაიწყო ეს ანუ დეკემბრიდან არა ბოდიში 2020-ში დაიწყე ეს ონლაინ აქტივობა და მაშინ დავინახე კიდე უფრო სხვა რა ხდებოდა 2020-ში იყო ეს გარდაცახვა, არა ბოდიში, იმენა 180 გრადუსზე შეცვლა უკვე 2021-ში იყო. სადმე ხარ მუშაობ? ეხა არა. არა. და არ გაქვს იმის ვთქვათ ეჭვები შენს თავში რომ ასეთი მკვეთრი განცხადებების ფონზე შეიძლება? ო, რამდენი არ მიიღებს სამსახურში ძალიან ბევრი. მაგრამ მე იმედი მაქვს რომ რაღაცას ვიზავ, რაღაც გამოჩნდება, რა ვიცი, ანუ მე ჩემს სიმართლეს არ დავმალავ. რატომ არ უნდა მიგიღოთ ჩვენს ქვეყანაში ამის მოწინააღმდეგეა პროცენტულად მოსახლეობის უმეტესობა. ხალხს გონია რომ გეი არის დაჩაგრული ჩვენ ქვეყანაში, რეალურად ამ იდეოლოგიას ვინც ეწინააღმდეგება, ის უფრო დაჩაგრული იქნება უკვე. ოღონდ აი ტიპობას რო ცდილობენ იმ კომპანიებში და ეგეთი ძალიან ბევრია უკვე თბილისში. შეგიძლია დაასახელო? არა, ესე მართლა არ ვიცი. მაგრამ ანუ ისე როდა მიდო გეტყვით რომელი ალბათ რა მაგრამ ეხა ესე არ მიგიმართავს იმისთვის რომ მუშაობა დაგეწყო? არა. არა. მე სამი თვეა რა ჩამოვედი. ჯერ ძალიან ცუდად ვიყავი სულიერად ისე ესე.
ну რაღაცები გადამხტარა რაღაცები ვილაპარაკეს ხო აი ჩემ ვიდეოშიც და ჯერ აი მართლა აზემოსულს ცდილობდი ერთი თვენა ხევარი კაი და ну გამოჩდება რას ვიზავრა მაგრამ ის ვიღაცებს ანუ ის რა ქვია ვინარიო ჩადგმულიო და რაღაცებს მაბრალებდნენ და გამოჩდება აი გამოჩდება ნახავთ აბა ისო რა ქვია რავი რა. ნათია, გულწრფელად წარმატებას გისურვებ. ღმერთმა ხელი მოგიმართოს ყველა კეთილ საქმეში და მიგულეს შენს გვერდით იმ საკითხში, სადაც ქრისტეს პრინციპები და ქრისტეს ღირებულებები უნდა წამოიწიოს წინაპლანზე. მე ყოველთვის მინდა იქ დავდგე, სადაც ქრისტეს მცნებების ერთგულ დაცვაზე მიდგება საუბარი და მე ამ საუბრებიდან გამომდინარე გავაკეთე დასკვნა, რომ შენც იგივეს ცდილობ და ღმერთმა ამ ბრძოლაში ხელი მოგიმართოს. დიდი მადლობა იმაში, რომ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა მიიღე და დიდი მადლობა იმისთვის, რომ მომავალშიც როცა დაგეკავშირდები, აუცილებლად მოხვალდა სხვა თემებზეც ვისაუბრებ და სასაუბროს რა გამოგვივლებს. დიდი მადლობა ძვირფასო რადიო მსმენელებო და Facebook მაყურებლებო. ჩვენი ეთერი ამოიწურა. მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით და ბევრად უფრო უკეთეს საქართველოსში გვეცხოვროს ყოველას ერთად, სადაც იქნება ქრისტეს მცნებები წინაპლანზე წამოწეული და უფრო ნაკლები აგრესია, უფრო ნაკლები ძალადობა და ერთმანეთის შეურაცხყოფა საერთოდ არ იქნება. რადიო ჯორჯიან ტაიმსი წარმოგიდგენთ გადაცემას ჩარჩოს მიღმა.